Dat ისეთა, დაც მიგესა სულისეთა. ჩვენ თან არის ღმერთი. ღმერთმა დაგვაცხოთ, ღმერთმა დაგვეხავოთ, კურთხევა, წალობა, მადლი და სიკეთე არ მოგლოდეს არც თქვენთაგანს. დღეს არის საოცარი დღე, დიდი დღე არის, დღეს ჩვენი არის ჩვენი ქვეყნისთვის, დღეს არის მარადის ბრძოლის მოხსენების დღე არის დღეს. მარადაზე ბრძოლაში დაღუპული გმირების ხსენების დღეა დღეს ეს წმინდანთა რაგში არის შერაცხულებიც მარადებზე იომეს. ესევე ამ ბრძოლაში იყო 9 ძმა ხერხეულიძე თავის დედასთან და დასთან ერთად. წავლენ ესეთი ქვეყნის შვილები ვარ ჩვენ და დღეს ამ ადამიანებს იხსენებს ჩვენ ეკლესია, ესევე იხსენებს პირველ მოწამე, რაჟდე პირველ მოწამე, ისიც რომ საქართველოში პირველ მოწამე იყო სპარსი, რომელიც ეწამა ქრისტიანობისათვის და მინდა რომ ჩვენს ქვეყანას მათი მადლი შეეწიოს. გუშინ ფიქრობდი ამაზე, დღევანდელ დღეზე, დღესადღეიდან ფიქრობდი ამაზე, რომ ადამიანები, ჩვენი წინაპრები როგორ ძიდნენ საკუთარ შვილებს. შვილებს ძიდნენ ქვეყნისთვის. ყველა ბიჭი იზრდებოდა როგორც მეომარი, როგორც ქვეყნის დამცველი და ყველა კაცი იზრდებოდა იმისთვის, რომ მას თავის ქვეყანა უნდა დაეცვა. ის უნდა ყოფილიყო უძლიერესი, ძალიან ვაჟკაცური სულის უნდა ყოფილიყო, უნდა ყოფილიყო უშიშარი, არ უნდა შინებოდა არაფერს და ძალიან ისეთი სიტკიცი და სიძლიერით იზრდებოდნენ ქართული ვაჟკაცები. ამიტომაც მოვიდა დღემდე საქართველოს სხვანაირად, საქართველო ფიზიკურად ვერ მოვიდოდა ამ ტრების გარემოცვაში, სადაც ჩვენ ვიყავით და სადაც ჩვენ ტრიალი ვიწევდა. ესე ბუნებრივად ქართველი კაცი დღეს ვერაფრით ვერ იქნებოდა და საქართველო ესე არ იარსებოდა. ქართველი კაცი ყოველთვის მუშაობდა, შრომობდა, წვალობდა, ვარჯიშობდა, ის ყოველთვის ემზადებოდა იმის, რომ ხალხ შეიძლება ტერიტორიის ქვეყანას შემოსულიყო. და შეიძლება და შეიძლება კი არა, მთელი საქართველოს ისტორიას რო გადახედოთ, რო გადახედოთ ისტორია ჩვენსას, ვერ ნახავთ საქართველოს ისტორიაში ისე 20 წელიწად, რომ საქართველოს რომ ომი არ ქონოდა. ესეც გავს 20 წელიწად ვერ ნახავთ მთელი ჩვენი ქვეყნის არსებობის მანძილზე. ყოველწელს სულ მიქონდა მარტო ერეკლე მეფე მარტო 65 თუ 78 ბრძოლა გადაიტანა. სულ აღარ მოს რაოდენობა. მარტო ერთმა მეფემ. და ესე სულ ბრძოლაში გუწევდა ცხოვრება და სულ ომში გუწევდა. ამიტომ დედების ძიძნეს ქართველებს მეომრება და ვაჟკაცება. არა ესეთებად ქალოიება და ემად კერიზებოდა ქართველი კაცი. ქართველი კაცი იყო მტკიცე თავისი ხასიათით. ესევე ქართველი ქალი სხვანაირი ხასიათის იყო. ის ქართველი ქალი ძიდა მეომარს, არ მოგდა მეომარი რო გაზარდო ქალმა, უნდა იყო ძალიან ძლიერი ქალი. ძალიან საოცარი სული უნდა ქონდეს, ძლიერი სული უნდა ქონდეს. შენ რომ მეომარი გაზარდო, შენ ძალიან სპეტაკი უნდა იყო, წმინდა უნდა იყო. არ უნდა იყო შენი სხეული მრუშობი შეგულწული, სიბილცი შეგულწული, არ უნდა იყო შენ უკმეხი, უზდელი, უხეში ქალი, არაფერი არ უნდა იყო. ესეთი ქალი ვერ გაზდი, ესეთ იმას. კლდემამოსილი ქალების დიდნენ, დიდ მამებს და დიდ მეომრებს ამ ქვეყნისათვის და პატივისცემა რო ქონდათ მეუღლისა, შვილისა, ისეთი კაცები იყვნენ მეომრები, რომლებიც საკუთარ მეუღლეზე ხელს არ აწევდნენ. ხმამაღლა არის საუბრებდნენ, საკუთარ მეუღლეს პატივისცემდნენ, ხელის გულზე ატარებდნენ მეუღლეს. როგორ შეიძლება შენ მეომარის უსატარებდე და ქალს უხეშად ელაპარაკებოდე, ხმამაღლა საუბრებოდე, ხელით ეხებოდე მეუღლეს, ილციტყვაობდე მეუღლეს წინააღმდეგ. ეგეთი რამ არის წარმოუდგენელი. ესეთი კაცები არ იყო. წარმოგიდგენთ ჩვენ ამათი შთამომავლები ვართ. ამ 9 ძმა ხერხეულის წარმოგიდგენთ დედამ 9 შვილი ბრძოლის ველზე გააგზავნა. 9 შვილი და მორიგეობი დროშას აძლევდა რომ დროშა არ წაქცეულიყო და დროშა ბოლომდე მდგარიყო. წარმოიდგინე. ბოლომდე ყოფილიყო და ბოლოს 9 ბიჭი რო გარდაეცვალა, ომის ბრძოლის ველზე დაიკურა. მერე თავის ქალიშვილს მიცა, მერე ქალიშვილსაც კი მიცა. წარმოიდგინე. ეს დროშა და გაატარა. და დღეს წარმოიდგინე ადამიანებს შვილის გაჩენაც კი არ უნდათ. ბრძოლის ველზე გაგზავნო კი არა, შვილის შეწირვა კი არა, საუბრობ. ადამიანი შვილის გაჩენა არ უნდა, მე როგორ ვარჩინო საუბრობენ, რა ვქნათ, როგორ ვქნათ. იმათ იცოდეთ წარმოიდგინე, ეს 9 ძმა ხერხო დედამ რო გააჩინა შვილი, იცოდა რომ შეიძლება ერთ-ერთი ჩემი დაწყებულიყო და შეიძლება შიმშილი ყოფილიყო ქვეყანაში. მაგრამ მას ამაზე არ ვფიქრი, იმიტომ რომ მან იცოდა რომ შვილები უნდა გააჩინა, თუ შვილებს არ გააჩენდა, სხვა დაიპყრობდა ამ ტერიტორიას. დღეს ნახეთ საქართველოში როგორ არის. დღეს არ ჭირდება არაფს ბრძოლით აღება ჩვენი მიწისა. არ ჭირდება რომ შემოვიდეს ჯარი და დაიპყროს წელი ქვეყანა. აგერ აჭარაში აღარ ჭირდება თუკე თურქებს ბრძოლით ტერიტორიის დაპყრობა, აგერ იყიდეს ბინები თურქებმა და მთელი აჭარა უკვე მათი, მთელი ბათუმის უკვე დიდი პროცენტი, დიდი რა უბნები და ისინი უკვე თურქების ხელშია უკვე. არაფრით და არც ომით და არც არაფრით. ფული გადაიხადა, იყიდა ბინა და უკვე მაგის არის. აგერ არაბები ყიდულობენ მიწებს ჩვენ ქვეყანაში. და უკვე მიწა უკვე ისედაც ის გამოც ამდენი სისხლი იღვრებოდა ჩვენს ქვეყანაში. ამდენი სისხლი იღვრებოდა ჩვენ ქვეყანაში, რომ ერთი გოჯი მიწა შეგვენარჩუნებინა და ამ მიწაზე ამდენი სისხლი დაღვრული, ხო? დღეს აგერ არაბი შემოვიდა
Da gelmiş aykıda, 80 hektar aykıda, 50 hektar aykıda, 200 hektar gelmiş aykıda, tarımı gidiyor. Da o kopyada bir miskası gadamıda, burcunun izgarışı eskala peri. Da amıştı şu en zalim bir risk konuda, da kırılı kartı olursam, es mitza mitza, koç koç es mitza bir şey koyunlar çöne bina. Tres ise Mart'ı vatıklayıp eskala peri. Tres kartmanma kalma, ağaçta şeçkuit atavisi funksiya, Şülemse ağır uzdu ya, şülemse bunu bir arama çiğ aramalar da akça gülüs, isi aramı dişen, şets ağırtu işen imaz kendi, şülemse arz diye arı, dedmamı şülemse ertmeni tüyük vardı et, agar tığız dedmamı şülemi, agar çıkan zaman kert kıvulitze, omşi çavuydu da sisli da var ez, kök nizat ez. Da zogi dedmamı şülemi, aramı gülü ertmeni et, erti, otakiz, erti biniz gamı öbü duyan, ertmeni et, ertmeni et, samu da mutma sartse. Da arayla bana gebi ya, dedmamı şülemi, bebi yaz da anlatı var konu ebası. Şöyle zaman doğru zaten, bebeğe bu davut var, konu ebası. İm konu ebiz gamı, dedmamı şülemi, im itiz gamı, sopun şirin ağaca batara mitiz nagleci ya. İm itiz gamı, dedmamı şülemi de, bize şülemi, ertmeni çakarıyla para gebi ya. Çarmı ilgini, tabi, rögori degradir ebama muhta erisa, rögori ilma ganat gurda eri. Saç avı da, çöğeni gire bulu bebi, çöğeni passe bulu bebi, rah gire bulu bitiz de bu da. Tres, adamiyenma, patriotizmi, roysa obruz, tres, dasatsin ya, patriotizmi. Dasatsin ne gafta, tres. Tres, dasatsin ya, sitzmide. Tres, kalçule be, dasatsin ya da, adre, kalçule biz gamu, adamene be, sipılze mediyode. Rom Türkiye bize her şeyi bulsat, kartoli, kalis, sitzmide. Rom her şeyi bulsat, şey masoya bulu bulu. Sipılze mediyode, karapşi içe xebode. Rom hadi kalçule be, aşe bulsulik. Tres, zavtu xarud, zogi yerti kalli, midis Türkiye'çi, da sakutar sıkıvuz gidis. Da zogi yak, sakartoloşi, sakutar sıkıvuz gidis, darmoyed gini. Da maşi pulsi gibi, tres. İçit o gori sanatçı haro, eskola peri. İçit o gori, çok cek pikrop kol, mema soğuk uğrayıp, çöğen sayı, mama olta olsun, ismadı, çöğen zariye magari mama olita o bakos. Zariye magari ekhal gazdo bamo, disma grap. Kaçın ya, mekhal gazdo biz goni be sayit mi martav. Sayit mi martav, sayit sayı kone namaz. Kedot ram khela si zululi ya, ekhal gazdo şoruz, ertmanet simar. Rokur marti va çiye uda, ertmanet i gazi ro. Ertmanet i zarmu gine, turameti, çüitmeti, çıkrameti, otuz bir çevz, bicla gogo, ertmanet i gazi ro va şey uzge. Şevzide zarmoydgine, kaçı, mokla, tsemon, artayindu. Deseti rame gaketu zarmoydgine. Eğer pek rosu, imiz dedara dışı çavarda eba, eski iş şeyle eba, çondes, vince mokali, da gadar çavar. Han şen tam sasu şöbü. Şen çoğu teli çoğur eba da ingri, şen çoğu teli çoğur eba, ağar gekin eba. Şen çoğu ademeyin de, ağar iba, ağar asuz. Eseti satsenu çay edin. Ademeyle bi zarmoydgine, adretu omşi yuburego da sıskırı. Tres kartuyla bir ertmanati siz suğuruyan zarmoydgine. Adamiyani, kartoli kaçı zarmoydugine, iset tıdgomara bu eşi ağdı. Zilez, bütün ete sakal gazı ve sırdaşı bu gidiyor. Am narkotik ebit gagu işkinti sakal gazı oba. Narkotik ebit gagu işkinti sakal gazı oba. Ramdeni adamiyani kudayba narkotik et. Koyen ver zarmo gidgeni yad. Ver zarmo gidgeni yad. Hatsi debi. Ay, am koronavirüs eroi debi. Damdeni adamiyani davirüs, damdeni adamiyani gardayı çoğla. Hop, ovalde gvatsun am informasiyas. Modi ovalde daidos informasiya. Ramdeni adamiyani kudayba sakartoloşi narkotik et. Tatu naba informasiya. Ramdeni ahal gaz, ta rogore bitsit. Koronavirusu ta sakena adamani kutebodne. Qola adamani tsodva siqtilitsvis. Magra bitsit ramdeni adamani kuteba qvirashi tbilishi narkotikit. Qvirashi eti adamani 10 ahal gaz da kuteba qvirashi narkotikit. An zogi narkotikshi gaipara, an zogi mere damzimda. Itit ramdeni adamani kuteba azartuli tamashebit. Ramdeni adamani tavsiqlas am azartuli tamashebis gamo. Adamenebi ekşirat mefikriya xolme jurnalistebi ro itziebe nam adamenebi sakitvs modit aba qolas gvitkhra vinarian klobelebi azartuli tamashebi sam kazjonobs klobelebi da gamuakra gamuziebebi chaataron vin didrdeba adamiani sisxliani pulit ais kazinos martveli roa tan vito moqalebas ro ighebe vigatsebs ekhmarebi vis chirdeba mati moqaleba vis chirdeba mati sikudili da sisxli mokuli adamenebis puli არც უნდა მიიღოს არავინ მათი ფული, არ შეიძლება შენ აზარტული თამაშის ბიზნესიდან მე შენ რაღაცა მიიღო და შენ იმით რაღაცა რეკლამები დადო და ხედავ ხოლმე ტელევიზორში ხომ რეკლამას აფინანსებენ წარმოგდგენენ იმ აზარტული თამაშით ვიღაცა რომ იმას კაზინო აქვს გახსენე ვიღაცა რომ კაზინოში შევიდა ვიღაცას ოჯახი დაენგრა ვიღაცამ თავი მოიკლა და იმას ეს ფული სახლში მიაქვს ამაზე არავინ არ საუბრობს ატო არ საუბრობს იცი იმიტომ რომ აქიდან ძალიან დიდი შემოსავალია ადამიანები მეგობრობენ იმ ადამიანთან, ვისაც ეს კაზინოები და მართველები არიან. მე ვიხავ ერთხელ ერთ ცუბრაზე და ერთ-ერთი კაზინოს მართველი იყო და დამწუხრდი, მეთქი, ძალიან დიდი ბოდიში მეთქი, მაგრამ მეთქი არ დაგელაპარაკებით მეთქი.
მე თქვენ არ თქვენ ყველი ხართ მეთქი. ერთ-ერთი ცუფრაზე, ერთ-ერთი გავამედემეს პიტაპერ უთხარი. ყველი ხართ თქვენ, თქვენ ამით თავს ირჩეთ. მაგრამ დიდ ფულზეა ლაპარაკი, მილიარდებზეა ლაპარაკი, მილიონებზეა ლაპარაკი. და ეს ადამიანები თან როგორ ეცან ეკლესიასთანაც ახლა ურთიერთობა უნდათ. წარმოიდგინე ყველი ადამიანი, წარმოიდგინე ღამის კლუბის მფლობელები, რამდენი ადამიანი ხუბება ამ ღამის კლუბებში, რამდენი გოგო ბიჭი ნადგურდება. იტყვენ მათი ნება, თავისუფალი არჩევანია მათი. მაგრამ შენ რო ამას ხელს უწყობ? და ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია თელიერისა. დღეს 9 ძმა ხერხეულის სენების დღეა. დღეს მარაბდაში 9000 ქართველის დაღუპვის დღეა, წარმოიდგინე? ომში დაღუპულების ვაჟკაცების დღე არის დღეს. და რამდენი ახალგაზრდა ნადგურდება დღეს? რამდენი ახალგაზრდა ისპობა დღეს ამ ნარკოტიკებით? რამდენ დედას შავიაცვია შვილის ნარკომანობის გამო? რამდენი დედას გაუშავდა შესამოსელი გარედა? ამ კლუბ ღამის კლუბების გამო რამდენი ადამიანის ეს უბრალოდ ეს თუნდაც ეს ამბავი რაც მოხდა შაქარაშვილის ამბავი რო არ დამთავრებულიყო მკვლელობით არავინ არ გაიგებდა ამ ცემის ამბავს და რამდენი მსგავსი შემთხვევა ხდება ჩვენს ქვეყანაში და ქალაქში უბრალოდ ამით რო დამთავრდა ამიტომ გახდა ცნობილი თორემ ყოველდღე ხდება ესეთი რაღაცები მე ხო ყოველდღე ვისმენ ამ ახსარებებს ყოველდღე მსგავსი რაღაცები ყოველდღე ხდება ესე ღამე რომ მიდიან გოგო ბიჭებს მარტო როტოებენ სახლში უპატრონოდ უყურადღებოდ და უამრავი შემთხვევა ამისა უამრავი შემთხვევა ყოველდღიური შემთხვევა მსგავსი ესეთი შემთხვევებისა უბრალოდ ეს ფატალური შემთხვევის გამო ყველამ გაიგოს ყველაფერი და მე მინდა რომ ეს ციტროდის გამოსწორდება ყველა რომ ერთად შევეცდებით რომ ადამიანები რელიგიურად აღზარდოთ ქრისტიანად აღზარდოთ ეს მორალი ვასწავლოთ ადამიანებს სიწმინდის ცხოვრება ვასწავლოთ ეს პატრიოტიზმი ვასწავლოთ ერთმანეთის გაფრთხილება ვასწავლოთ ქართველებს და ჩვენ რას ხედავთ ყოველდღე ტელევიზორში ერთმანეთის ლანძღვა და ერთმანეთის გენება უფროსები ჩვენ მომავალთაობას ის მაგალითს ვაწერთ ტელევიზორი ჩართეთ და უყურეთ ერთმანეთის ლანძღვის მაგალითს აწერთ პოლიტიკოსები დეპუტატები ხვალ უნდა რომ მაგ მოგდეს დეპუტატი გახდეს და ერთმანეთს ლანძღავა და ის ჩემი მაგალითი უნდა იყოს, ჩემი შვილის მაგალითი, ანუ იმას კი არ ამბობს, მე რას გავაკეთებ? ისო ცუდია, მე ესეთი ცუდი აღარ ვიქნებ. და ამიტომ ამერჩი. ის კი არ უნდა მეთქვა, არჩევანი რა არისო? მე იმის ხარჯი კი არ უნდა მოვიდე, ისო ცუდია იმის ხარჯზე. მე უნდა ვიყო კარგი და მე უნდა გავაკეთო კარგი ქვეყნისთვის. მე რას გთავაზობ შენ? მე როგორ შევწვი ამ ქვეყანას? მე როგორ უშველი ამ ქვეყანას? რა სიკეთეს მოუტან ამ ქვეყანას? ესე უნდა იყოს ყველა ადამიანი, ერთმანეთის სიკეთით უნდა ცხოვროდეთ ყველანი. ერთმანეთის სიკეთე უნდა იყოს. პატივისცემა უნდა იყოს. ყველანი ერთად მოშრომობდეთ ამისთვის. იცოდეთ რა ჩვენა ვართ ის სახელმწიფო ყოფს. სხვა სახელმწიფო არ აქვს. ზუსტად რა ჩვენა ვართ, რაც სამღვდელოება, იგივეა მრევლი. ზუსტად იგივეა მრევლი. ჩვენ ზოგჯერ ღვდლები მრევლს აბრალებენ ხოლმე. ერთ-ერთი მოძღვარი მეუბნებოდა, მამაო რაღაცა ისაო, ჩემ ტაძარში ხალხი არ დადისო. იმ მოძღვრის დროსო ტაძარი სავსე იყო ხალხითო. და რატო იყო? იმ მოძღვრის ბრალი იყო ხალხითო სავსე იყო. და შენი ბრალია რომ ხალხი ტაძარში არ დადის. შენ არ მოგვაწეო ისე. შენი მრევლი არის შენაირი, ზუსტად შენაირია შენი მრევლი. როგორც მოგვა 1001 გამოერევა ოჯახი, როგორც мама და როგორც დედა, ისეთი შვილები არიან. ისეთია, ზუსტად ისეთია შვილები, როგორც მშობლები არიან. სხვანაირი შვილი არ გამოგივა. 1001 გამონაკლისია რომ კარგ ოჯახში ცუდი შვილი გაიზარდოს და ცუდ ოჯახში კარგი შვილი გაიზარდოს. ეს გამონაკლისებია. ეს ცირე გამონაკლისია. 90% როგორც ახალ ისეთი შვილები ხავს, შენ როგორ ზრუნავ შვილებზე, შენი შვილებიც ესეთი ზრუნველები არიან, ესეთი მოყვარულები, ესეთი შრომის მოყვარებია, შენ რო შრომის მოყვარე ხარ, ისეთივე შრომის მოყვარეა შენი შვილიც. და მე მინდა ყველას აი რაღაცა და დღესთან გულის კივილიც ამაქვს, თან სიხარულიც ამაქვს, მინდა რომ რაღაცა შენი ქვეყანა საოცარ სიმაღლეზე ავიდეს. ძალიან დიდი სურვილი მაქვს იმისა, რომ ქართველებმა ერთმანეთი თელი არსებით შევიყვარო, ერთმანეთი შური კი არ ქონდეს და ერთმანეთის გაუტანობა კი არ ქონდეს, რომ ერთმანეთი სიყვარულში ვიყო. რო ყველა ქართველმა ერთმანეთზე იზრუნოს, დღეს მე მაქვს რაღაცა, ჩვენც მას არ აქვს. მე ვალდებული ვარო ჩვენც მას ხელი გავუმართო და ის ბოლომდე ფეხზე დავაყენო. ხვალ მე არ მექნება და ჩვენც მას ექნება. მე რე ჩემი ძმა დააყენებ ჩემ შვილებს ფეხზე. და ეს ერთმანეთის შეჭერით, ერთმანეთის დახმარებით ეს ქვეყანა წინ წავა. ჩვენ ძალიან ცოტანი ვართ. თან ისეთი ქვეყანა გოსო, ამ ქვეყანაში ადამიანს არ უნდა უჭერდეს. ისეთი მაგარი ქვეყანა გოს, აი არ ვიცი, რაც უფრო მეტად დავდივარ ამ ქვეყანაში და კიდევ უფრო მეტად აი მიწევს ამ სხვადასხვა კუთხეებში ყოფნა, კიდევ უფრო მეტად ოცნება, აი ესეთი მაგარი ქვეყანა განა ვის აქვს? ქვეყანას, რომელსაც ყველაფერი აქვს ამ ქვეყანაში, არ არსებობს რამე, რაც დედამიწაზე არსებობს, შენ ამ პატარა მიწაზე რომ რამე არ ქონდეს.
ყველაფერი გაქვს უხვად ღმერთმა დაგაბერტყა ყველაფერი ერთადერთი რამე უნდა შენულოთ ანუ ხელი უნდა განძრო არაფერი არ გინდა წარმოიდგინე აგერ არაბეთში და იმაში რა ქვია ისრაელში წყალი არ აქვს და პატარა წყლის გამოხოცავენ ერთმანეთს რომ ის წყალი მდინარე ვისხარეს მოხდება რომ მე იმით უნდა მორწყას იმით საკვები და მოიყო შენ ყველაფერი გაქვს წარმოიდგინე ამ ქვეყანაში აი ყველაფერი გაქვს რომ ბედნიერი იყო და გახარებული იყო როგორ შეიძლება ქართველი კაცი მშიერი იყოს როგორ შეიძლება აი ქართველი კაცი მშიერი იყოს რატომ ამ მშიერიცი ძალიან ბევრი რამ ეთაკინება ქართულ კაცს შრომა იცით ამდენი ადამიანი არ შრომობს იცით აი რამდენი ადამიანი ვინც მაგალითად აი სამსახურები აქვს ადამიანების დასაქმება შეუძლიათ და ვერასაქმებენ ადამიანებს რატომ ვერასაქმებენ იცით ადამიანებს შრომა ეზარებათ გულიდან დარაკეთებენ არ შრომობენ და ხშირად ამოხომენ რა არის ნამდვილი პატრიოტიზმი გინდა ქვეყნის პატრიოტი იყო გინდა ქვეყანა გიყვარდა ეს მაშინ შენი საგის პროფესიონალი გახდე სადაც ახარ იქ ბოლომდე ისავე შენი საგი და ვერ ნახავ დაუსაქმებელ ადამიანს ეს მე და ჩემი მეგობარი საუბრობდით მე და ჩემი მეგობარი მამა საუბრობდი და აი ხელოსანზე უბრალოდ ხელოსანზე ლაპარაკობდით ადამიანი მუშაობდა სამსახურში ჰქონდა 2000 ლარი ხელფასი და დაანება 2000 ლარი სამსახურს თავი და ქვის კვეთა დაიწყო და ფაზე მუშაობა დაიწყო რატომ იცი იქ უფრო მეტი შემოსავალი მაქვს იმიტომ რომ იმდენად კარგად ისწავლა ეს ქვის კვეთა რომ ეს კვირაში მაქვს ამდენი შემოსავალი ერთხელ მე ჩემ ბინაში რემონტი რო გავაკეთებინე აი გაჩვაკრავე კედელზე სამი თვე ველოდებოდი ამ ადამიანს იმიტომ რომ იმდენად ჩაწერილი ქონდა მას ეს ღეები და ეს ყველაფერი რომ ინან პროფესიონალია თავი საქმისა რომ ყოველდღე მუშაობს ვიღაცა ხელოსანია და გეტყვი რაღაც შეუკვეთავ რაღაცას გინდა მუშაობა სხვაგანაც აქვს აღებული შეკვეთა და იქაც მიდი შეკაცმეზე ვერ შეგეკეთებ და ვერ სამასაც იმას უკეთებს და მე არავინ აღარ უკეთავს მე იმას არაფერს არავინ აღარ ეძახის ამას ამ საქმეზე აი სამედიცინოებში ყოფილი ხარ სამავთობოში ერთი და იგივე მაგათ ნეროლოგები არის და 4 ოთახია ნეროლოგისა ერთ ოთახთან რიგი დგას ადამიანების და სამ ოთახთან არავინ არ დგას ნეროლოგია წარმოიდგინე რატომ დამალოდო ხო მე სხვა რატომ უნდა ვეთქვი რიგში ხო შეიძლება მეც მივიდე სხვა იმასთან ამექიმთან მეც მივიდე არა იმასთან არავინ არ დგას ერთ მოძღვართან 1000 ადამიანი დგას ერთ მოძღვართან კაცი შულს არ მინდა მე უნდა მისვლა ერთ და იგივე ტაძარში ერთი და იგივე ტაძარში ერთი ახსარებს იმერებს სულ მეორე მოძღვარს არავინ არ აყოს მრევლი ერთი და იგივე ტაძარში ლაპარაკი იმიტომ რომ ერთი გულს არ იგლეჯს და ყველაფრისთვის აშუმოს ამ ყველაფერს მე ერთისთვის მარტივია ესე მარტივად არის მსახურებაშიც მეორე გულს და სულს იგლეჯს იმის ადამიანებს დაეხმაროს და ადამიანებს შეეწიოს და ადამიანების სულები გადაარჩინოს ამიტომ თუ გინდათ რომ ქვეყანა წინ წავიდეს ყველამ ძალიან ბევრი უნდა ვიშრომოთ სხვანაირად ეს ქვეყანა ვერ წარემატება თუ ყველა ხელს არ დაიკაპებს არ იშრომებს არ იღვაწევს თუ ესე ქეიმში და დროსტარებაში ვიქნებით თუ ადამიანი ღამდილის 11 საათზე გაიგვიძებს 12 საათზე გაიგვიძებს რა ბარაკა იქნება ამ ქვეყანაში ვინ დაგვეხმარება ვერც ერთი მთავრობა ვერ დაგეხმარება შენ თუ არ იშრომებ და შენ რო იშრომებ ყველაფერი ამ ქვეყანაში იქნება ძალიან კარგად ყველანი რო ვიშრომებ სტუდენტები რო ძალიან კარგად იმეცადინებენ რომ ისწავლებენ რომ წიგნო ხელიდან არ გააგდებენ დღე და ღამე რომ ეცადინებაში იქნება სტუდენტი ექიმი რო ბოლომდე იღვაწევს მეწაღე ყველა ჩვენ საქმეს გავაკეთებთ ეს ქვეყანა საოცარ სიმაღლეზე აქვს რა ჩვენა ვართ ის სახელმწიფო გოგოს მე მომავალი თაობა როგორიც იქნება ისეთი ქვეყანა ექნებათ მათ თვითონ იქნებიან თბილები და მოსიყვარულები თბილ ქვეყანაში იცხოვრებენ და მოსიყვარულო ქვეყანაში იცხოვრებენ იქნებიან ბოროტები და ღრჯოების ქვეყანაში იცხოვრებენ თვითონ შეკნიან ამ ქვეყანას ამ ხალხს მან ხერხეულიძემ მაშინ ეს ქვეყანაში ხდებოდა ისინი ესე იზდებოდნენ კაცებად იზდებოდნენ დედები დედებად იზდებოდნენ და თელი სული და გულს ხარჯავდნენ ამ ყველაფრისთვის მერთვა დააგლოცოთ მერთვა გაგახავოთ და ეს კურთხევა წალობა მადრიდეს ისეთი არ მოგო მერთვა ჩვენი ქვეყანა დააგლოცოს მერთვა დაიფაროს ჩვენი ქვეყანა შეეწიოს ჩვენს ქვეყანას იფაროს და იცავს და ღვთისმშობელი რაც უფრო მეტად მეტი წალობა ღვთისაგან უფრო მეტად მე გვჭირდება შეწევნა და დახმარება ღვთისაგან და უფრო მეტი პასუხისგებლობაც გჭირდება ადამიანს მე უფრო მეტი მოგეთხოვება შენ რომ შენ ძალიან გიცავს ღვთისმშობელი და ძალიან გეწევა ამ ქვეყანას ძალიან ეწევა ღვთისმშობელი ამიტომ შენ უფრო მეც მოგთხოვს მე ღმერთი და მართლა დაიფაროს და დაიცვა ჩვენი ქვეყანა თვითონ ვიტყვი თაგანის ცხოვრება დაუცოს მერთმა მერთმა გაგახაროთ მერთი შეგეწიოთ
ჩვენ ეკლესია, ჩვენი პატრიარქი დაბმულოცოს ღმერთ, რომელიც მაგალითია ქართველობისა, თუ როგორი უნდა იყოს ნამდვილი ქართველი, ამის მაგალითია და ღვთისმადლე ძალიან ბევრი სამაგალითო ქართველი ხო ჩვენს ქვეყანას, ძალიან ბევრი პროფესიონალი ხო სამ ქვეყანას, ძალიან ბევრი პატრიოტი ხო სამ ქვეყანას, ჩვენც მთელი არსებით უყვარს ეს ქვეყანა და მთელი არსებით შრომობენ ჩვენს ქვეყანა საოცარ სიმაღლეზე აიყვანოს და ღმერთმა დალოცოს და გაახარო ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ემიგრანტები დალოცოს ღმერთმა, უცხო ეჭვები ქართველები დაბმულოცოს ღმერთმა, რომლებიც ძალიან ბევრ შრომობენ, ძალიან ბევრ წვალობენ იმით, რომ ჩვენ აქ შვიდად იყო და ძალიან ბევრი მათგანი აქ ძალიან ბევრ ოჯახს არჩეს. რო არა ქართველი ემიგრანტები, დღეს ჩვენ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვიქნებოდით და თითქმის ერთი ადამიანი, იქაური ერთი ადამიანი, აქ 5-6 ოჯახს ეხმარება და არჩეს. და ღმერთმა დაალოცოს და ღმერთმა ისე და ჩვენ ქვეყანას ისე დაალაგოს, ჩვენ ქვეყანას საკმაოდ ქართველ კაცს უცხოეთში არ დაჭირდეს წასვლა ვიღაცის მომღერლად და ვიღაცის საშაშროლად და ღმერთი შეეძლო შენს ქვეყანას. დაგლოცოთ, გაგახაროთ ღმერთმა, ღვთის კურთხევა, წყალობა და მადასიკეთი არ მოგოს. ძალიან დიდი მადლობა მინდა ყველას გადაგიხადოთ, არ ვიცი, აი რაც ეს ამ საფულში ხერდა გაოგნებული და გაორცებული ყველა, არ ვიცი, აი მამე და მასაც საუბრობთ, რომ არც ეს ზაფხულს ჩვენ ამდენი ადამიანი ტაძარში არ მოხსოს. აი არ მოხსოს, იმიტომ რომ აგვისტოში მით უმეტეს. აგვისტოში ტაძარი იცლებოდა და ცარიელი, აი არ იყო ამდენი ხალხი. და მადლობა ღმერთს, რომ აი ძალიან ლომად ახარ ტაძარში და პირიქით. ბრევი იმატებს და იმატებს ეკლესიაში და ჩვენთანაც ყოველდღე ახალ-ახალი ადამიანები მოდია, რომ გვემა იმატება და ემატება ტაძარს ახალი მრევლი და ერთმა გაახარდა ერთმა დააბოცო და ღვთის კურთხევა წყალობა და მადლი არ უკაკოთ. ფერიცვალება 4 შაბათს არის. რადგან სამუშაო დღე არის მაინც ეს დღე, ესე გადაწყვეტ მამბა, რომ ღამისთვის ჩავატაროთ და სამშაბათს ღამის 11 საათზე დაიწყება ღვთისმსახურება. ფერიცვალებას ღამისთვის ჩავატარებთ და დილითაც ადრე უწყობს 9 საათზე დაიწყება წება. ესევე დაიწყება 4 საათზე ანდრიაში მოცვა, ვინც მაგა დილით აპირებს მერე ძილის დასწრებას, ანდრია მოცვის საათზე 4 საათზე დაიწყება მოცვა და დილით 9 საათზე ანდრი მოცვის საათზე ჩატარდება წირვა. და ფერიცვალების ტაძარში, ამ ტაძარში ანუ ჩვენაც დღეს წავიდა უკვე 4 შაბათს, ანუ 3 შაბათს ღამე, ღამის 11 საათზე დავუწყოთ ღამისთვის მსახურებას. მართლა დაამოწოთ, გაგახაროთ და ეს კურთხევა წავალობა და მადლი არ მოგოს საერთოდ ვერდაგან სამი. დღეს ხო ჩვენი კონსტანტინეს დაბადების დღეა, დღეს მართლა ჩვენი სტიკაროსნის და მინდა თქვენი სახელით მიულოცო კონსტანტინეს დაბადების დღე. მართლა დაალოცოთ და ეს კურთხევა წავალობა და მადლი არ მოგოს მართლა და შეგეციოს ხაზმა ხერხეულიძის მადლით, მინდა რაშდე პრომოცამის მადლი შეგეწიოს და დაიფაროთ ესე პირველი მხედარი და ვაშკაცი გაგზავნოს კონსტანტინე ღმერთმა. გაიხარო. ღმერთმა დააგოცოს და გადახარო ღმერთმა.